Так, задача у нас сейчас тут следующая. Протекает гармошка снизу. Ее мы должны поменять. ეს არის ახლა დავალება ჩვენი ამოცანა, ეს გარმოშკა უნდა შევცვალო. პირველ რიგში ვხსნი ბაჩოკს. В первую очередь я сниму бачок, чтобы подойти лучше к гармошке. И мне говорят, что я смогу это снять без снимания унитаза всего. მეუბნები, ანუ ჯერ ბაჩოკს მოხსნი, შემდეგ მიუდგები, რათა მიუდგე. ქვემოდან იხსნება იოლად ეს ბაჩოკი ერთხელ მოხსნილი მაქვს. და რო კარგად მიუდგე იმას გარმოშკას და შემდეგ უკვე ეხლა რას მეუბნებიან, რომ მე შემიძლია კიო გამოცვლიო ბიჭო, ისეო რომ არც გამოწევა არ დაგჭირდებაო უნიტაზის მოხსნაო რა. ხო და ეს ხო წარმოუდგენელია ხა რა და მაგარი სისულელეა და მაგიტომ ვიწყებ პირველ რიგში ცდი ამას. აი ამის ამოღებას. და მერე მიუდგები დანარჩენს.